Ის კოალიციაში შემოვალი პოლიტიკური სუბიექტებისთვის გაწეული მომსახურება უკანონო შემოწირულობად მიიჩნია და კოალიციის წევრი 6 პოლიტიკური პარტია საერთო ჯამში 2.383.000 ლარი დააჯარიმა. დღესვე კოალიციის აფხაზეთის ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე ირაკლი პერტენაო და პოლიტიკური პარტია ჩვენი საქართველო თავისუფალი დემოკრატების აფხაზეთის ორგანიზაციის აღმასრულებელი მდივანი ზურაბ ფიფია კონდაზოების თანამშრომლის გადაბირების ბრალდები დააკავეს. პარალელურად სულ უფრო ხშირად პოლიტიკური დაპირისპირება ფიზიკურ დაპირისპირებაში გადადის. მერეთის გუშინდელი ინციდენტის შემდეგ დღეს ხელჩართულ ჯგუფში ჩართვა კარდაკარის ჯგუფის წევრებსაც მოუწიათ. ისევე როგორც შიდაქართლში, თბილისის აფრიკის დასახლებაშიც პოლიციამ კონფლიქტი უყურადღებოდ დატოვა და მოჩხუბართა გაშველება არც უცდია. მატრიცაში ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი თინა ხიდაშელი. საღამოშიდობისა თინა, მადლობა მოსმოსთვის. ჩარიმი დავიწყოთ. ალბათ ძალიან არ გაგკვირვებიათ, როდესაც სასამართლომ ესეთი განაჩენი გამოიდო. საღამოშიდობისა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს პირველად ვარ ამ ეთერში და წარმატებებს გისურვებ. მადლობა. ხო არა, არ ნამდვილად არ გაგკვირვებია, არაფერი ამაში პოლონელი და სიახლე არ იყო, რა თქმა უნდა, ეს იყო ლოგიკური გაგრძელება იმ ჯაჭვის, რომელიც დაიწყო 7 ოქტომბრიდან. ხელისუფლება შორიდან გვივლიდა პოლიტიკურ პარტიებს და მთელი ამ ხნის განმავლობაში ცდილობდა, რომ ჩვენთვის პოლიტიკური საქმიანობა შეუძლებელი გაეხადა, თუმცა პირდაპირ ჩვენ არ გვიტევდა. Ну, გამოცხადდა ნულოვანი ტოლერანტობა სულ ორი ოდე დღის წინ და თქვათ, მოვლენები უფრო სწრაფად ვითარდება. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით. როდესაც მენეჯმენტ სერვისის წინააღმდეგ დაიწყეს მათ პროცედურები, იქ უკვე ნათელი გახდა, რომ რაღაც მომენტში პოლიტიკურ პარტიებსაც მოადგებოდნენ. ოღონდ მთელი აბსურდულობა ამ სცენის, ამბის, რომელიც განვითარდა ამ დღეების განმავლობაში, რამოდენიმე ნაირია. პირველი ის, რომ აბსოლუტურად გაუგებარია, რატომ დაჯარიმდა. საერთოდ ყველაფერი გაუგებარია, მაგრამ ხელისუფლების ლოგიკას თუ გაუყვებით და იმ ლოგიკით თუ ვილაპარაკებთ, აი იმ ლოგიკაშიც კი გაუგებარია, რა შუაშია და რატომ ჯარიმდება საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნება. მე მინდა სრული პასუხისგებლობით თქვა და ჩემი ყველა სიტყვა გარანტირებულია დოკუმენტალური მტკიცებულებებით და არა პრესრელიზებით, რომელთაც კონტროლის პალატა და სასამართლო გველაპარაკება. დოკუმენტებით, ქაღალდებით, უამრავი მასალით, რომელიც ჩვენ გავგზავნეთ ყველა სახელმწიფო უწყებას, ვინც ამ საქმით არის დაინტერესებული და ბუნებრივია წარდგენილი ჰქონდა სასამართლოში. საზოგადოებრივი მოძრაობა ქართულ ოცნებას საერთოდ არანაირი ურთიერთობა მენეჯმენტ სერვისთან არ ჰქონია. არც რემონტი გაუკეთებია საზოგადოებრივი მოძრაობისთვის მენეჯმენტ სერვისს, არც მისთვის ოფისი უქირავებია და არაფერი მსგავსი. საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნება მხოლოდ თბილისშია და არის იმ შენობაში, რომელიც ყველამ კარგად იცის, ჟურნალისტთა სახლში და არავითარი კავშირი კიდევ ერთხელ მეორება. არც სამართლებრივი. ხო, არც ახალშეკრულება და საერთოდ არავითარი კავშირი მას არ აქვს მენეჯმენტ სერვისთან. ამიტომ აბსოლუტური აბსურდი არის რაიმე ფორმით მისი დაკავშირება აი ამ კონკრეტულ ამბავში. ძალიან ნიშანდობლივი იყო ზურაბ ყემალაძის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი ჯერ აქტიურად არის. აი ეს არის მეორე ამბავი, კი. და მაინც დაჯარიმდნენ. პერიოდი, რომელზეც გვედავება ჩვენ კონტროლის პალატა, არის პერიოდი, როდესაც მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს, არ არის კოალიცია ქართული ოცნების წევრი. და შესაბამისად, ახაც სერიოზული აბსურდია ამ გადაწყვეტილებაში. ეხა თავად დანარჩენ ძირითად საკითხს რომ მიუბრუნდეთ, ხო, იგივე ასხოთა შორის რატომ გადაარჩენ საქართველოს ჯერ არ იყო კოალიციის წევრი და დააჯარიმეს. და პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, ანუ ვიზნე ივანიშვილი საერთოდ არ არსებობდა და ისიც დააჯარიმეს. საერთოდ ამ საქმის წარმოება მათ წინააღმდეგ დაიწყეს. მერე ვიღაცა მიხვდა, როგორც ჩანს, რომ აგარ აბსურდში იყვნენ, მხოლოდ პოლიტიკური პარტია ქართული ოცნებას თუ დააჯარიმებდნენ და უკვე ჩართეს საქმეში სამი პოლიტიკური პარტიაც, რომლებიც იყო კოალიციის დამფუძნებლები. მერე მიხვდნენ, რომ ნუ რატომ მხოლოდ ეს სამი და უკვე ყველა ერთიანობაში მოახვედრეთ. თინა, ჯარიმას არ გადაიხდით, ვერც გადაიხდით, როგორც მე გავიგე განცხადებით. ხო, აი ხა ჯარიმის გადახდას რაც ეხება, ან თვითონ საერთოდ თელამ ამბობს. ეხა მეორე სცენა ამ საოცარ სპექტაკლში, რომელსაც გავს ხელისუფლება ყოველდღიურად ამ კონკრეტულ ნაწილში, არის ის, რომ გუშინ შედგა სასამართლო პროცესი, იცით ყველა. ეს სამართლო პროცესი სრულიად გაუგებარი მიზეზის გამო გადაიდო. როგორც ჩანს, ვიღაცა სერიოზული კითხვები დაუსვეს და სერიოზული პრობლემა შეექმნა და გადაწყვიტეს, რომ პაუზა აეღოთ და კიდევ ერთხელ მოეფიქრებინათ, როგორ იქცეოდნენ. დღეს დილით 11:00-ის ნახევარზე მოსამართლე გამოვიდა, გამოაცხადა გადაწყვეტილება და წავიდა. ნებისმიერ წავიდა და დაიკარგა, რაც სამართლებრივ ენაზე იმას ნიშნავს, რომ გადაწყვეტილება არ ჩაგუბარებია. აი ხა ჩვენ ვიდივართ სტუდიაში, გადაწყვეტილება უნდა ჩაებარებინა მხარეებს. მოგეხსენებათ, რომ ეს ისეთი სასამართლო წარმოება, რომელსაც ძალიან შეზღუდული ვადები აქვს, 48 საათიანი ვადა აქვს. აღსრულება იწყება იმ მომენტიდან, როდესაც უფრო სწორედ საათი ჩაირთვა იმ მომენტიდან, როდესაც გადაწყვეტილება გამოდის, მაგრამ აი ამ წუთამდე ჩვენ გადაწყვეტილება არ მიგვიღია. გასაგებია, რატოს არ მიგვიღია ერთის მხრივ გადაწყვეტილება, თუ ვიფიქრებთ, რომ ვიღაცა
სერიოზული ადამიანი დაждდა დაფიქრდა და მიხვდა რა შარში არიან და როგორი სერიოზული პრობლემა აქვს როგორი სერიოზული სერიოზული ადამიანი თქვი არ ვიცი ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი ვინმე შეიძლება იყოს ბატონი ადეიშვილი რომელიც სამართლებს აკონტროლებს და მოსამართლების ზედამხედველია შეიძლება იყოს კიდევ უფრო დიდი ზედამხედველი როყავთ გიგამოკერიას სახით ის და ვინც გნებავთ ვინ შესაძლოა დეტალები ამ საქმის მანამდე არ იცოდა და შემდეგ უკვე ჩვენი განცხადებების შესაბამისად დაინტერესდა რომ მართლა ხო იყო ის ამბავი რაზე ჩვენ ლაპარაკობდით და არ ვიცი. ამას გარდა შეიძლება კიდევ უფრო სხვა რამეზე ვიფიქროთ, რომ არა საქართველოს ოკეანის გაღმიდან მიიღეს სერიოზული სიგნალები და შეექმნას პრობლემა და ეხლა ფიქრობენ რა ქნა. შეიძლება არც არაფერი არ მოხდეს და ხვალდილით ზუსტად ის დაწერ რომ გადაწყვეტილებაში რაც დღეს თქვეს. ოღონდ იქ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი დეტალია მოგეხსენებათ ეხლა სამართალი სასამართლოს გადაწყვეტილება. მაინც ვერ შეცვლიან ხა რაც. გადაწყვეტილებას ვერ შეცვლიან, თუმცა არსებობს სასამართლოს გადაწყვეტილება, ეს არ არის ალბათ ბელეტრისტიკა ხო იქ ყველა სიტყვას აქვს მნიშვნელობა და ყველა სიტყვა სამართლებრივი ფუნქციის მატარებელია. მე ხა ეთერში არ ვაპირებ მოუყვე რა არის ის სიტყვები რომელიც შეიძლება შეიცვალოს. არის ორი ვარიანტი ამ გადაწყვეტილების და ჩემი საზრით ამაზე ფიქრობენ. ამ ორი ვარიანტიდან რომელი დაწეროთ? იმიტომ რომ შედეგი ერთია, ანუ ეს შვიდი ძალა, ექვს პოლიტიკური ძალა და ერთ საზოგადოებრივი მოძრაობა ჯარიმდება, ეს გასაგებია, ეს აღარ შეიცვლება, მაგრამ იქ არის სხვადასხვა ვარიანტები, ორი სხვადასხვა ვარიანტი რაც ჩაწერეთ. სამართლებრივი მიუხვდებით ჩვენ, როგორც კი ხვალ თუ ოდესმე ჩაგვარდა ეს გადაწყვეტილება ბუნებრივია, აი ზუსტად შემიძლია მე გითხრათ, რამ გამოიწვია, რა მოხდა სინამდვილეში ამ დღენახევრის განმავლობაში, რაც სერიოზულად გაიჭედნენ და გამოვა მდგომარეობაში ჩაიყენეს საკუთარ თავი, მაგრამ მინდა რომ მოსახლეობა მიცოდა ძალიან კარგად, აი უკვე იმის ფონზეც კი რაც ხდება, ხო, ჩვენი ამოცანა რა არის, ჩვენ ფაქტობრივად ვიღაცა თქვა ამას წინებზე რომ რაღაც ეთერში ხლა აღარ მახსოვს რომ საქართველოს თვითარმე შეიქმნა რომ ხელისუფლებაში საქართველოს ოცნებაა და არა ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ პროცესებს საქართველოს ოცნება წარმართავს და ეს სწორია, ყოველდღიურად დასტურდება ეს. ხელისუფლება მთლიანად ჩვენზეა აწყობილი, ნაციონალური მოძრაობა ყოველდღე მუშაობს ჩვენზე და არა როგორც ხელისუფლება რომელიც ქვეყანაზე უნდა ფიქრობდეს. მაგრამ გადაწყვეტილებებს ბუნებრივია ისინი იღებენ სასამართლოს, ისინი აკონტროლებენ როგორც რასაც უნდა იმას აკეთებენ. ოღონდ სერიოზულ აბსურდში გაიხლართნენ გასაგებია, მაგრამ ეს კონკრეტული თემა რო გაიგოს მოსახლეობამ კარგად, აი მარტივი ამბებია. თანადუოდ გლეხურ ენაზე რო ვთქვა, ხო, რა მოხდა? რაზე გვედავებიან? ერთი, როგორც უკვე გითხარით, გადაწყვეტილება გამოიტანეს დაჯერიმებაზე პარტიის წინააღმდეგ, რომელიც არ არსებობდა. ამ პრობლემების ისეგენი როგორც ამბობენ ურჩხალებში რომ ვთქვათ შექმნის მომენტისთვის, მეორე გადაწყვეტილება მიიღეს დაჯარიმებაზე პარტიის წინააღმდეგ, რომელიც კოალიციის წევრი არ იყო და თვეების შემდეგ შემოუერთა კოალიციას, მესამე გადაწყვეტილება მიიღეს საზოგადოებრივი მოძრაობის წინააღმდეგ, რომელსაც საერთოდ არანაირი სამართლებრივი ურთიერთობები არ აქვს მენეჯერებთან და ეხა დანარჩენი მთავარი ნაწილი იმ ნაწილში, რომელსაც არის კონტრაქტი. ან კონტრაქტი 22 კონტრაქტია დადებული მენეჯმენტ სერვისთან კოალიციაში შემავალი სამი სუბიექტის მიერ. ეს არის რესპუბლიკური პარტია, თავისუფალი დემოკრატები, ეროვნული ფორუმი და მორჩა, მხოლოდ ამ სამი სუბიექტის მიერ. ხელშეკრულებები არის სამ ნაწილიანი პირობითად. პირველი ეს არის ქირის გადახდა იმ ოფისებისთვის, რომელიც მენეჯმენტ სერვისმა ჩვენთვის იქირავა. მეორე ეს არის სარემონტო ან ოფისების კეთილმოწყობისთვის გადაწეული ხარჯების ანაზღაურება და მესამე არის 10%-იანი მოგება, რომელიც როგორც წესი კომპანიას უნდა გადაუხადო, როდესაც ის შესასარგებლო საქმიანობას ეწევა. აი ამ სამი ნაწილისგან შედგება კონტრაქტები. ერთი არის კონტრაქტები, მეორე ნაწილი დოკუმენტები, ეს არის გადარიცხული. როდესაც ჩვენ ქაღალზე კი არ დავდოთ უბრალოდ კონტრაქტი და მე გავიარეთ ასე ვთქვათ. არამედ რეალურად ჩვენ განვახორციელეთ ყველა ის ფინანსური ვალდებულება შესრულებულია, რომელიც ამ კომპანიის მიმართ არსებობდა. და ჩვენ ამ ვალდებულებას ვისტუმრებდით ადეკვატურად ისე როგორც ხელშეკრულებებში იყო გაწერილი. აი ამ ყველაფრის, ეს ყველაფერი გადაიდო გვერდზე და კონტროლის პალატამ თქვა, რომ იმის გამო, რომ ამ კოალიცია ქართულმა ოცნებამ იქირავა კომპანია მენეჯმენტ სერვისი და მენეჯმენტ სერვისმა განახორციელა მათ მიერ ნაქირავე ბინებში, უფრო სწორედ საოფისე ფართებში რემონტი და მისი კეთილმოწყობა, ეს იყო უკანონო შემოწირულობა ქართული ოცნებისთვის. გაგიგიათ შემოწირულობა, რომელსაც ფულსი ხდით? შემოწირულობა მესმის, რომ გაჩუქებენ რაღაცას და გეტყვიან, რომ გამოიყენე შენი პოლიტიკური მიზნებისთვის, მაგრამ როდესაც ყველა ხარჯი დაფარულია და პლუს კიდევ 10% ზედმეტია გადახდილი, იმიტომ რომ გასაგებია კომპანიას უნდა ქონდეს თავისი მოგება, რომელ უკანონო შემოწირულობაზე ვლაპარაკობთ. ეს საქმე ეს არ გააჩერებს ამ პროცესს. ეს არ გააჩერებს, მაგრამ ეს საქმე იმდენად ჩავით თეთრზე. ხადე, მაგრამ სამართლებრივის გარდა ამ საქმეს აქვს პოლიტიკური მდგენელი. მოდი გადავიდეთ პოლიტიკურ მდგენელზე. თქვენ დაგაყაზარებენ, თქვენ ანგარიშებს, თქვენს ქონებას, მოდი
თქვათ რომ ეს ესე მოხდება პირდაპირ შეიძლება იყოს თქვენ გაასაჩივრეთ ამას 52 საათში ეხლა თქვა რომ იურისტი აღარა ვარ ხო და ნუ არა გაასაჩივრეთ რომ ჩვენ ნახეთ რომ ეს გასაჩივრებები რაღაც კონკრეტულ იმ შედეგებამდე რაც არანაირ შედეგებამდე არა არ მიდის დაგეყადაგებენ და ფაქტურად აღმოჩნდება რომ ექვსივე პარტია რომელიც შედის კოალიციაში და თვითონ საზოგადოებრივი მოძრაობაც უცებ აღმოჩნდება სახსრების გარეშე პრაქტიკულად თქვენ გაქთიშავენ საარჩევნო პროცესიდან შეიძლება ესე იყოს ხო დღეს მოვისმინე მე კომენტარებს აკეთებ და ჩემს განცხადებებზე მეორე დღე ამაზე ვლაპარაკობ რომ ეს გადაწყვეტილება არის პირდაპირ ნათქვამი სასამართლოს მიერ და ხელისუფლების დავალებით რა თქმა უნდა რომ ვერ იფუნქციონირონ პოლიტიკურმა ძალებმა და შესაბამისად ვერ იფუნქციონირონ ქვეყანაში მთავარმა პოლიტიკურმა სუბიექტმა კოალიციამ ხალხური ოცნება ხათა დღეს ბატონი ყუბლაშვილი ღაღადებდა რომ რაღაც ეთერში რომ ნიშნობა შეყვდა საზოგადოება და არავითარი საფრთხე ქართულ ოცნების რეგისტრაციაში არ გატარების ან რეგისტრაცია მოხდეს არ ექონდა არ მოხდეს საშუალო რეგისტრაცია რეგისტრაციის ფარატინა ქაღალდი მე მჯერა ამის რასაც ბატონი ყუბლაშვილი ამბობს რომ ჩვენ რეგისტრაციის პრობლემას არ შეგვიქმნიან რა თქმა უნდა ამაში დარწმუნებული ვარ ეჭვარება ეს რომ გააკეთონ ჩათვალეთ რომ უნდა გამოაცხადონ მაშინ რომ დიქტატურა ვართ და ქვეყანა უნდა დახუროთ მაგრამ ერთია რეგისტრაციაში გაგატარონ საარჩევნო და მეორეა რომ საარჩევნო კამპანიის წარმოების შესაძლებლობა გქონდეს. ამაზე საუბრობთ. ანუ თუ არა გაქვს ფული, თუ არა გაქვს ქონება, არ არის ეს არა გაქვს ფული, არა გაქვს ბენზინი, დამთავრდა. თუ კი ეს პროცესი დამთავრდა იმით რომ პარტიების ანგარიშები და ყადაღებულია, თუ ბოლო ამ პროცესის ეს არის შესაბამისი ვადების გასვლის შემდეგ. ეს რა თქმა უნდა იმას ნიშნავს, რომ პირველი მისამდე ეს არ მოესწრება და ვთქვათ მცხეთაში აქციას ჩვენ ჩავატარებთ და დარწმუნებული ვარ რომ ისეთივე წარმატებული და ხალხურავალი იქნება როგორიც იყო აქამდე ჩატარებული აქციები მაგრამ აი შემდეგი აქცია უკვე როგორც რომელიც ჩვენი კალენდრის მიხედვით ორი კვირის თავზე კვირა დღეს უნდა ჩატარდეს ეს გადაწყვეტილება თუ ის ყადაღი დამთავრდა ნიშნავს იმას რომ ჩვენ ფიზიკურად მანქანაში ბენზინიც კი ვერ უნდა ჩავასხათ აღარაფერს ვამბობ სცენის ქირავნობაზე და გახმოვანების აპარატურაზე და ასე შემდეგ ხო ეს არის მათი ამოცანა რა თქმა უნდა და ამისკენ მიდიან და ეს არის мотиваცია მთელი ამ ამბიბის რომ ისე ფორმალურად კი არ მოხსნით საარჩევნო პროცესიდან კი ბატონო აწარმოეთ კამპანია რა პრობლემა ოღონ სინამდვილეში ისეთ პირობებს შეგიქმნით რომ ვერაფერს ვერ გააკეთებ ოღონ მე მინდა სრულ პასუხისმგებლობით უთხრა ხელისუფლებას პირველ რიგში და ყველას კიდევ ვისაც ამისი იმედი აქვს რომ ასეთი გადაწყვეტილებებით ყადაღით ჯარიმით სასამართლოთ ჩვენ ვერ გაგვეჩერებენ ეს კოალიცია რომელიც შეიქმნა პროცესი რომელიც დაიწყო და პოლიტიკური კამპანია რომელშიც ჩვენ ვართ აღარ გაჩერდება ეს არის ზვავი რომელიც აზვირთებულია და ვეღარ ჩერდება მასშტაბებით მოაკლდება მასშტაბებით ისეთივე იქნება სრული პასუხისმგებლობით ვამბობ ზუსტად ისეთივე იქნება როგორიც აქამდე იყო მისი მასშტაბებით ეს ზვირთი ზუსტად ისევე გაიზრდება როგორც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ეს ძალიან არ გეკნებათ მობილურზე გადასახადი საქართველოში არის უამრავი ადამიანი აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ამაში და ეს ჩემი რწმენა რამე ჩვენ ვარაუდობთ კი არემყარება არამედ იმ სოლიდარობას რომელიც ჩვენ ნახეთ მთელი ამ ხნის განმავლობაში მოსახლეობისგან რომელიც ზად არის რომ ეს ყველაფერი ისე აკეთოს რომელიც ზად არის რომ ყველაფრის თანამონაწილე იყოს ამ პროცესში ეს ადამიანები უბრალოდ ხარდამჭერები კი არიან კოალიცია ქართული ოცნების ან რომელიმე პოლიტიკური პარტიის ან იმიტომ კი არ დგანან ამ მოძრაობაში რომ უნდათ არჩევნებზე მივიდნენ ხმა მისცემ და მორჩა არა მოგებსახურებიან დაგეხმარებიან და ჩაერთვებოდ უკანონო შემოწირულობაში იმათაც რა ხო აი მაგას მე რე ვნახავთ ეს ადამიანები იბრძვიან საკუთარი ქვეყნის მომავლისთვის, საკუთარი შვილების მომავლის გადასარჩენად. ამიტომ მათ ვერაფერი ვერ გააჩერებს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ზუსტად ისე გავაგრძელებთ ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებას, როგორც ეს იყო აქამდე და მე მინდა რომ ეხლა ვიცი თბილისის გარდა ვერა ვიგუყურებ ჩვენ და თბილისელებს მივმართო. კი ბატონო, ანუ ყველას მივმართო მთელ საქართველოში, ვინ შეიძლება შეშფოთებულია და შეწუხებულია იმით რაც ხდება და გაურკვევლობაშია რომ თუ გეშინიათ არაფერი არ ხდება. არაფერი ტრაგიკული არ ხდება, ყველაფერი ზუსტად ისე გაგრძელდება, როგორც ეს დაგეგმილი ქონდა კოალიციას. ამოცანა ხელისუფლების არის, ზოგადად პოლიტიკურ პროცესზე მკითხეთ და ძალიან ნათლად ჩანს, მათ უნდათ რომ ჩვენ გაგვიყვანონ ქუჩაში. ეს არის მათი ამოცანა. მათ უნდათ რომ აგვაცდინონ იმ გზას, რომელიც აერჩია კოალიციამ და გადაგვახოვინონ ამ გზიდან. ოღონდ ეს არ მოხდება. გუშინ, როდესაც იყო ერთ-ერთი ამოთ ყველაზე უფრო მძიმე დღე ამ ჩვენს პოლიტიკურ პროცესში. ამ ძიმე დღის ბოლოს ვიძნე ივანიშვილი გამოვიდა და ყოველგვარი აღელვების რაღაცა პანიკაში ჩავარდნის ემოციების გარეშე იგივე გაიმეორა. მან თქვა რომ ჩვენ ქუჩაში არ გავდივართ. ჩვენ ქუჩაში გავალთ ერთხელ
არჩევნების დღეს იმისთვის რომ მივიდეთ და არჩევანი გავაკეთოთ. თინა გაზრდება თუ არა ეს ფიზიკური დაპირისპირება, როგორია თქვენი პროგნოზი? ეს ერთი შეხედვით შეიძლება მართლაც. Მოდი ჩავთვალოთ რომ ისე ხდება როგორც ხელისუფლება ამბობს, რომ მართლაც სპონტანურად ვიღაც ადამიანები რომლებიც არიან წინა. ხო და მისი არავის არ ჯერა, იმიტომ რომ ჩავთვალოთ ერთი წამით რომ თქვა ესეა, ხო? და ცხადი არავის არ ჯერა, მით უმეტეს ოდესაც გამგებელი მომწონს. ხო, ამასთან ანუ ეს მასის კი არა, რომ მე და თქვენ ახლა გვარაუდებს გამოვთქვათ, ეს ადამიანები ამოცნობილნი არიან გვარებიდან სახელებით და ბატონი ბიძინაშვილი. და მე გადავწყვიტე რომ ყველა ეთერში ამ კაცის გვარდასახელმა გავიმეორო, სანამ საქართველოს ხელისუფლება არ დაიწყებს სამართალ წარმოებას მის წინააღმდეგ. ადამიანი იყო დეპუტატი, დღეს არის მანდატურების უფროსი, როგორც მეუბნები. რა მნიშვნელობა აქვს რა თანამდებობა, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ საჯარო მოხელე. ის მონაწილეობდა დარბევაში ერთი და მეორე, ის მან პირადად მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა იმ ასაკოვან მამაკაც, რომელიც ყველა უნდათ ეთერში დასისხლიანებული. Та витом арафери. Ай, амазе саубари, витом арафери. Ану, исе гзелдеба ис политика, расац хелисфлеба цармунда, ро ჩვენიანები არის ჯებიან და ისე მათ, მოდი ესე ვთქვა, დიდ გულზე ყავთ თავიანთი მხარდამჭერები. შენ შეიძლება გააკეთო ყველაფერი რაც გინდა, უგეშინია არ დაგჭირდ. საბოლოო ჯამში გუშინ დააკავეს 4 ადამიანი, აქედან 2 არის ქართულიც, 10 დღე მიუსაჯეს. ეს ადამიანები, როგორც ვიდეო ფირი ადასტურებს, უფრო დაზარალებულები არიან, ვიდრე თქვა ამ ჩხუბის მონაწილეები და ის ორი ადამიანი, რომელიც პირობითად მეორე მხარეს მიეკუთვნება ამ შემთხვევაში, ისინი აცხადებენ, რომ საერთოდ არაფერს შუაში არ არის. კი, შემთხვევით იყვნენ იმ სოფლებში. ისე რაღაცა აჭრილია სიტუაცია. კი, არა, ისეთ რა არის, ეს ყველაფერი, ბუნებაში ყველაფერი არიკარგება. გასაგებია, რომ დღეს გუშინ შეიძლება ესე ფისიერად არაფერი არ მოხდეს, მაგრამ ეს ყველაფერი გროვდება. მე უბრალოდ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დღეს თელი დღე დავდივარ ეთერში და ერთ ეგივეს ვიმეორებ, რომ აი ფიალა რომელსაც ეს წოთები ავსებს. იმედი მაქვს, რომ არჩევნების დღემდე არაეცელო მოსახლეობას და შესაბამისად ყველაფერი მშვიდობიანად გადაივლის. გუშინ უკვე იყო მცდელობა, კასში გამოვიდა ხალხი, რომელმაც თქვა, რომ ჩვენ ახლა პირადად გავუსტორდებით იმ ადამიანს. კი, სწორედ მადმივდიოდი. ის გამოს მამაშვილის ზის. თელი ღამე ჩვენ ვიმძოდით. ხალხის კონტროლი ამ შემთხვევაში ძალიან რთულია, მაგრამ თავიანთი საკუთარი მოსაზრებებია. ძალიან მწუხარ ამის გამო, იმიტომ რომ ადამიანები სრულიად ბუნებრივ გულწრფელ აღშფოთებას გამოხატავენ იმ უსამართლობის ყურებით, რასაც თავად ესწრებიან და კი, თელი ღამე ვიბრძოდით გუშინ. ეხლა საკმარისი ერთი პატარა პროვოკაცია და ხელისუფლება ამაზე უკან არასოდეს არიხებდა და არიხებს, ხო? არ ვიცი როგორ ვთქვა. თავისიანი რომ გაალახიოს ვიღაცას მაგალითად, შეიძლება აქ მოხდეს აფეთქება. კი, ახლა ვსვამდობ სწორედ, რომ მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს არ მოხდება და ჩვენ არჩევნებამდე ისე მივალთ, რომ არჩევნებამდე მივალთ, არჩევნები იქნება და აღარ იქნება საჭირო ეს ზედმეტი ემოციები. ყველაზე აღმაშფოთებელი ამ ყველაფერში ის არის, რაც გააკეთა დავით ბაქრაძე. მერეთის ინციდენტზე პასუხად. ამ ადამიანმა პირდაპირ სრულიად ღიად გახსნილად ყველა ეთერი საქართველოში მოუწოდა ძალადობისკენ თავის ხარდამჭერებს. როდესაც მან თქვა, რომ მას ისმის ძალიან კარგად მოსახლეობის აღშფოთების. გასაგებია, რომ მოსახლეობა ესე იქცევა. ეს ის კაცი არ დაგავწყოთ, რომელიც აი ამბის დროს, რაზეც ის ლაპარაკობდა თურმე რატომაც არის მოსახლეობა აღშფოთებული, დანები და ჩანგლებით გამოდითო, ხალხს ეუბნებოდა და ცხვინმეზე სხვაზია მოსახლეობაში აღშფოთებული და არა მასზე და მის თავარ სარდალზე, რომელიც თელმა გორმა და თელმა შიდა ქართლმა ნახა, როგორ მოიქცა კონფლიქტის დროს. ეს არის რაც იწვევს ამ ადამიანების ამომრჩევლის განსაკუთრებულ გაღიზიანებას, რატოც იყო გუშინ კასპის სოფელ დოიში მოსახლეობა გამოსული და თელი ღამე ამბობდნენ, რომ არავითარ შემთხვევაში არ დავთმობთო. საბედნიეროდ მოახერხეთ ვიპოვეთ ის ბავშვები, დაკავებული ბიჭები, უფრო სწორედ, ბავშვები არ არიან ნამდვილად. მამაშვილი არ არიან, ბიძაშვილები არიან, მამა გაათავისუფლეს. და იმიტომ რომ მთელი პრობლემა რამ შექმნა, ჯერ ერთი მათმა უკანონო დაკავებამ, შემდეგ სასამართლო პროცესმა, რომელზეც ადვოკატებიც კი არ შეუშვეს და რა თქმა უნდა სხვა არავინ არ შეუშვეს. სასჯელმა რომელიც გამოუტანეს 45 დღე მიუსაჯეს ადამიანს, რომელიც კადრებშიც კი ჩანს, რომ აშველებს. კადრებში ჩანს ღიად ნათლად, სრულიად ხილულად, რომ აშველებს. ხო, აი ეს ხوارები მიზნ მიმართული ხმედება. იმ ადამიანებს მერეთში და საერთოდ უბატონოდ ხმარობის არ გაუწია ბიძინაშვილისთვის და სხვა თანამდებობის პირებს. არის თუ არა ეს ხელისუფლების კონკრეტული ხმედება, რომ გამოიწვიოს ძალი და ხელისუფლება იბრძვის იმისთვის, რომ ქვეყანაში მოხდეს დესტაბილიზაცია, გამოაცხადოს საგანგებო მდგომარეობა და ყველაფერი ამით დაამთავროს. მე დაიჭიროს ბევრი ადამიანი და მორჩეს. ხელისუფლებამ კარგად დაინახა, რომ ქართულ ოცნებას ვერ გააჩერებს. მან დაინახა მზარდი პოპულარობა, დაინახა მზარდი მხარდამჭერა და დაინახა სხვა რამე, რამაც ყველაზე მეტად შეაშფოთა, რომ ხალხი კამერებთან ალაპარაკდა. მან დაინახა, რომ აი ხა მთელი ეს კამპანია, მოდით იმ საკითხზეც ორი სიტყვა ვთქვათ, ხო? რომ თურმე ჩვენ პოლიციელების მოსყიდვით ვარ დაკავებული. თელი ეს კამპანია რა შეჭირდებათ? რა შეჭირდებათ? ერთადერთი მიზანსა მსახურება, ხო? რომ
გადაფარონ ამბავი იმის შესახებ, რომ სინამდვილეში არავინ არავის არ ყიდულობს. სინამდვილეში პოლიციელები საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი მოდის და ამბებს გვიყვება. რითი უნდა იყიდოთ ყველა აზრის დაადგენებული? ხო, ეგეც ამბობს. სადაც გუშინ ძალიან საინტერესო დღე იყო მაგ თვალსაზრისით, იმიტომ რომ დილა დაიწყო მე რომ გავიღვიძე დილის პირველი ინფორმაცია რაც წავიკითხე იყო რომ თურმე თელავში ვიღაც მამაკაცმა ისაუბრა რომ ჩემთან ქართული ეროვნების აქტივისტები იყვნენ და ხუთი ლარი შემომთავაზეს ჩემი ხმის სანაცვლოდ. შუა დღეზე სხვა ადამიანი გამოჩნდა რომელმაც თქვა რომ 10 ლარი შემომთავაზესო. მოგვიანებით კონტროლის პალატამ გაავრცელა განცხადება რომ თურმე 16000 ლარად გვიყიდია ერთი ხმა. როდესაც ფონდმა ქართულ თურმე ვიღაცას გადაურიცხა 16000 ლარი, რაც ჩაითვალა იმათ რომ ამ ადამიანის მოსყიდვა გვინდოდა. და ნუ მანამდე ზვირი ხმა. ხო და მანამდე აღარაფერს ვამბობ იმაზე რომ აცილებს რომ ყიდულობს თურმე და მე ვცხრებები ინტერესასრუტებს და ასე შემდეგ, ხო? აი ეს ამპლიტუდა 5 ლარიდან 16000 ლარამდე იმდანაც თამბეჭდავი იყო, რა თქმა უნდა, უბრალოდ სასაცილოა ეს ყველაფერი, მაგრამ ხელსულად აბნეულია. ამაშიც კარგად ეტყობათ, რომ ერთიანი ხაზი სტრატეგია არ იგრძნობა მათ საქმიანობაში, ამიტომ ეხა ძალიან მარტივი გადაწყვეტილება მიიღეს, როგორც ჩანს ყველა მერსად, რომ მაქსიმალურ ქართულებაზე უნდა წავიდნენ, ძალადები და ძალადობის ინსპირაცია უნდა მოახდინონ, როგორმე გამოგვიწვიონ და ჩაგვეთვლიან ამ კონფლიქტში და დაამთავრონ. ამით დაამთავრონ ყველაფერი. უცებ მოგვივლიან ასეთ შემთხვევაში, პირდაპირ რომ თქვათ. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ თამაშია ყოველას არ ვაპირებთ. შეიძლება ერთი იმიტომ რომ ეს ქვეყანა იმაზე უფრო მეტად გვიყვარს, ვიდრე მათ წარმოუდგენიათ. და არ დაუშვებთ იმას რომ საქართველოს კიდევ ერთხელ დადგეს იმ განსასწრების წინაშე რაც ამ წლების განმავლობაში ჰქონდა და მეორე იმიტომ რომ საბედნიეროდ კოალიცია საქართველოს ძმებში გაცილებით უფრო სტაბილური ფსიქიკის და უფრო მაღალი ინტელექტის ადამიანები არიან და სანამ ისინი რამეს მოიფიქრებენ ჩვენ ზუსტად ვიცით რას აპირებენ და როგორ აპირებენ და ყოველთვის ზად გვაქვს 3-4 ალტერნატივა საპასუხო ერთი კითხვა მოწიდეთ ინა რომელიც პირდაპირ აუკავშირდება ამ ამბავს თუმცა შეიძლება თქვენ რაიმე ინფორმაცია ჰქონდეთ ბოლო ორი კვირის განმავლობაში სტაბილურად ვრცელდება ინფორმაცია რომ საპატრიმო ადგილებში აღარ აწვიან აღარც ინფორმაციას აღარ შედის წერილები აღარ შედის გაზეთები პრესა ასე შემდეგ კი ეს ყოველთვის რაღაცა ხდება იმ საპატრიმოში. აი სულ პას მე ეს ის საქმეა რომელიც კარგად ვიცოდი. აი იმიტომ გეკითხებით. და ყველა სერიოზული პოლიტიკური პროცესის დროს ეს ხდებოდა. იკრძალებოდა საპატრიმოებში პრესის შეტანა, პრობლემას უქმნიდნენ რადიოს მოსმენაზე. იმ დროს, როდესაც გარეთ პოლიტიკური ტემპერატურა იზრდებოდა. და ტელეფონით ლაპარაკის საშუალებასაც არ აძლევენ, რუსთავის მეტყველებს. ეს ყოველთვის ესე იყო და ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, როგორც კი გარეთ პოლიტიკური ტემპერატურა მატულობს და რეალური პოლიტიკური კონკურენცია იწყება, საპატიმროებში ეს პრობლემები იქნება. ხო, ხო არ არის ამ ცდელობა, ისევ და ისევ, ვთქვათ, ისევ ხმების გამოტანა, ისევ დაძალება ამ პატიმრებზე და ასე შემდეგ. ეს კი, ეს რა თქმა უნდა იქნება, თუმცა ამას პრესის წაკითხვა სან არანაირი კავშირი არ აქვს სამწუხაროდ, როდესაც ადამიანი ციხეშია, მასზე ზეგავლენის მოხდენის ბევრი საშუალება აქვს ხელისუფლებას, თუკი ის გაბოროტებულია და ყველაფერზე წამსვლელია. არის დაწყებული დენზე შეერთებიდან და დამთავრებული უამრავი მეთოდი იციან იმ ადამიანებამ, ვის ღირსშია გასახვთა სამინისტროში არიან ჩარჩენილები ძველი რეჟიმიდან, არც ახლები აკლებენ, მაგრამ ისინი განსაკუთრებით, იმათ განსაკუთრებით კარგად იციან ეს მეთოდები. აი საპოლიციის ქმედებები იქნებოდ მერეჩი, იქნებოდ დღეს აფრიკაში, იქნებოდ ზოგადად. რა შეიძლება ითქვას, დგანან. კი, ეს ყოველას ყოველას ახსოვს როგორია პოლიცია, როდესაც ქუჩაში თუნდაც შემთხვევით ვიღაცა წაკინკლავდება მაშინათვე გაჩნდებიან და ისე არიგებენ ამ ვადებს თვითონ არა. რა თქმა უნდა, ყოველას კარგად გვახსოვს, ყოველ კარგად ვიცით როგორ იქცევა პოლიცია, როდესაც დაინტერესებულია, არც ისტრაფიაკლიაც და არც ადეკვატურობა, მაგრამ ეს არის პოლიტიკური პოლიცია. და მისი მთავარი ნიშნები სწორედ ამ მოქმედებებში ჩანს, როდესაც არის ხელჩართული ჩხუბი, პოლიციან საერთოდ მოდის, ან განზადგას და უყურებს სეირს. თითქოს კინოს უყურებდეს. ეს ხო ჩაოლებრივი ამბავია, ტიპიური მახასიათებელი პოლიციის, რომელიც არის პოლიტიკურად მოტივირებული. ჩვენ არა ყოველს პოლიცია, ჩვენ ყოველს პოლიტიკური ჟანდარმერია, რომელიც მიშა-მიშას ყვირის, ჩვენ ხო ეს ვნახეთ, ეს ხო მოგონილი არ არის. ჩვენ ყოველს პოლიცია, რომელიც ერთი კაცის ინტერესებს ემსახურება, რომელსაც შეუძლია საჯაროდ ყოველას თანდასწრებით ჩართულ კამერებზე მიშა-მიშა იძახოს. ამიტომ რაზე ვლაპარაკობთ, რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს, რომ ეს პოლიციელები ამ მრჩევლს დაიცავენ საარჩევნო უბნებზე, თავს გაწირავენ რომელიმე არა ნიშას მხარდამჭერის, მაგრამ ეს აღარ არის მასიური და ამას შეაშინა ზუსტად სააკაშვილი. ეს აღარ არის მასიური. პოლიციიდან, პოლიციაშიც მუშაობენ ჩვეულებრივი ქართველები, რომელსაც ჩვეულებრივი ოჯახები აქვთ, შვილები ყავთ და რომელსაც ისევე აწუხებთ ამ ქვეყნის მომავალი, როგორც მე და თქვენ. და ამიტომ ესე მარტივად აღარ არის მათ საქმე. მათ ზუსტად იციან, აი პოლიცია ზუსტად ის უწყება, სადაც სწორედ ერთი
ასანთის გაკრა უნდა იმისათვის, რომ უცბად მოხდეს ლოიალობის ცვლილება ქვეყნის სასარგებლოდ, პოლიტიკური ძალიდან ქვეყნის სასარგებლოდ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს აუცილებლად ძალიან სწრაფად მოხდება. ძალიან დიდი მადლობა თინაქი და შემიყვანო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში ისევ მასტკერის პრინციპზე. პარლამენტმა საარჩევნო კოდექსში ცვლილებების განხილვა დაიწყო. თუმცა გარკვეული დათმობების მიუხედავად უმრავლესობის წევრების მომზადებული პროექტი საზოგადოებრივი და მედია ორგანიზაციების უკმაყოფილებას იწვევს. მატრიცაში საქართველოს განვითარების კვლევითი ინსტიტუტის წევრი ვახტანგ ხმალაძე. რეკლამის შემდეგ. საქართველოს პარლამენტი საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს, რომლებიც ეგრეთ წოდებულ მასტკერის პრინციპის დანერგვას ემსახურება, დაჩქარებული წესით განიხილავს. პროექტი დღეს იურიდიული კომიტეტის სხდომაზე განიხილეს. უმრავლესობის მხრიდან გარკვეული დათმობების მიუხედავად, კანონით დღეს წარმოდგენილი ვარიანტი მაინც საზოგადოებრივი და მედია ორგანიზაციების უკმაყოფილებას იწვევს. კერძოდ, ნაციონალური მოძრაობისთვის კატეგორიულად მიუღებელია მასტკერის პრინციპის არჩევნების შედეგების გამოცხადებამდე გაგრძელება. კანონპროექტის შეფასებით მატრიცაში საქართველოს განვითარების კვლევითი ინსტიტუტის წევრი ვახტანგ ხმალაძე. სამუშაო ისე ბატონო ვახტანგ, მადლობა მოგზაურობისთვის. თქვენმა ინსტიტუტმა დღეს ძალიან ვრცელი განცხადება გააცხადა იმ ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელსაც პარლამენტი განიხილავს. ზოგადად პრობლემებზე იყო თავისთავად ხაზი საუბარი და მოდით რაღაც თანმიმდევრობით გიბატონო, რა იწევს ყველაზე დიდ უკმაყოფილებას იმ ვარიანტში, რომელიც დღეს პარლამენტშია წარდგენილი. პირველი, ეს არის ის გაუგებრობა, მე ასე ვიტყოდი, რომ ამ მასტკერის პრინციპმა და ამასთან ერთად ვიტყვი, რომ ამ კანონპროექტში არაფერია ნათქვამი მასტოფერის პრინციპზე, მეორე პრინციპზე. რატომ უნდა იმოქმედოს ამ პრინციპმა მხოლოდ არჩევნებამდე ორი თვის განმავლობაში? ახლა ინფორმაციის მიღება, თან ინფორმაციის მიღება ალტერნატიული შემთხვევაში, მოდი მე ვიქნები პალიკო კუბლაშვილი. კი ბატონო. ვეცდები ყოველ შემთხვევაში. ის არ არ მინდა, მაგრამ ნუ ხო, ყოველდღიურად სასიამოვნო როლი არ იქნება. მოვირგებ ამ ამპლუას ახლა. აა გნებოთ, ნუზარციკლაური არ ვიქნები პალიკო კუბლაშვილი. ისინი აცხადებენ, რომ არ შეიძლება კერძო ბიზნესისთვის რაღაცის დაძალება, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ საარჩევნო ინფორმაციის მიღება და მრავალფეროვანი ინფორმაცია არის მნიშვნელოვანი, მოდი ეს ორი თვე მივცეთ. ამაზე პასუხი არის ასეთი. საკუთრების უფლება და საკუთარ პაკეტში, თქვათ, რაღაც მაუწყებლობის განთავსება, ეს მაინც და მაინც შესაბამისობაში არ არის. რატომ? საგაბელო მაუწყებლის საკუთრებას არავინ ეხება. აქ არის ლაპარაკი საკუთრების გამოყენებაზე. გამოყენებაზე, რომლითაც ვერცერთი საგაბელო მაუწყებელი სულ მცირე ზიანსაც კი ვერ მიიღებს პირიქით, აი ამ არხების, თქვა, ჩართვით. საზოგადოების ინტერესი მაქსიმალურად დაკმაყოფილდება, შესაბამისად აქედან მან შეიძლება მხოლოდ სარგებელი მიიღოს ისევ რეკლამის განთავსებელთა მიერ და არაზიარი. ეს ერთი. მეორე, ადამიანის უფლებები და თავისუფლებები არის სხვადასხვა სახისა. და ყველა ეს უფლება და თავისუფლება არის დაცული, როგორც ამ შემთხვევაში ჩვენი კონსტიტუციით, ასევე საერთაშორისო აქტებით. ზოგჯერ იქნება ესეთი ვითარება, როდესაც სხვადასხვა უფლება კონკურირება მდგომარეობაში მოდის ერთიმეორესთან. ორივე არის საზოგადოებრივი სიკეთე, მაგრამ ერთის მაქსიმალური დაცვის შემთხვევაში მეორე გარკვეულწილად იზღუდება. კი ბატონო. ასეთ დროს კანონმდებელი უნდა მოიქცეს ისე, რომ უფრო მეტად იქნეს დაცული უფრო დიდი სიკეთე. ამ შემთხვევაში ჩვენ ისევ საუბრობთ კერძო საკუთრების უფლებაზე და ინფორმაციის მიღებაზე. კიდევ ერთხელ, კერძო საკუთრების უფლება აქ არ ილახება, აქ ილახება და თუ იზღუდება, ეს არის მესაკუთრის, საკაბელო მაუწყებლის მესაკუთრის სურვილის შეზღუდვა ხდება. აი მას არ მოსწონს X არხი. მას არ მოსწონს X მაუწყებელი და არ უნდა მისი ჩართვა. აი ამ სურვილი იზღუდება. მოგწონს თუ არ მოგწონს, რადგან შენ ხარ მაუწყებელი და რადგან შენ გაქვს პაკეტი, სადაც რთავ და შეგიძლია ჩართო სხვადასხვა არხები, კეთილი ინებე და ჩართე ყველა. აი ამაზეა საუბარი. და ეს უნდა გაკეთდეს იმ სიკეთის დასაცავად, რასაც ქვია გამოხატვის თავისუფლება, ინფორმაციის თავისუფლება. რასაც ქვია ინფორმაციის შექმნის
გავრცელებისა და მიღების თავისუფლება. Ეს უფრო დიდი სიკეთეა, ვიდრე ჩემის, როგორც საკაბელო მაუწყებლის მფლობელის სურვილის შეზღუდვა. აი ეს არის აქ მთავარი, ეს პირველი. ამიტომ სრულიად გაუგებარია, რატომ უნდა იყოს ხოლმე არჩევნების წინა პერიოდში. Თან ერთი რამეც გავითვალისწინოთ. საქართველოს მოქმედი პრეზიდენტის და ნაციონალური მოძრაობის პარტიის ლიდერების არაერთი განცხადება ისინი საარჩევნო კამპანიას ეწევიან სულ გამუდმებით არჩევნების დასრულებისთანავე. Და თუ საარჩევნო კამპანია მიდის მუდმივად, მაშინ რატომ უნდა იყოს ის მეტად ხელმისაწვდომი, ვთქვათ, მართველი პარტიისთვის და ნაკლებად ხელმისაწვდომი ოპოზიციური პარტიებისთვის? Იმიტომ რომ მართულ პარტიას ეგრე უნდა. Ხო, აი სწორედ აქ ვადგებით იმას, რომ აქ მინდაზე დგება საქმე და არა საზოგადოების ინტერესების დაკმაყოფილებაზე. Ანუ პირველია შეზღუდვა. მე უფრო საინტერესოა რომ უნდა შეწყდეს აი ახლა ის კომენტარი იმ დღეს, როდესაც არის არჩევნები. იმ დღეს არა, მის წინა დღეს. ა წინა დღეს ხო რომ მე აგიტაცია იგზალებოდა. ანუ არჩევნების დღეს, არჩევნების აგიტაცია არჩევნების დღეს ეგზალებათ. საზოგადო მაუწყებლებს. ხო და ამ პრინციპი ჩადებული რომ მაინც ეგზალება და რაღაც უნდათ. არა, მაგრამ ის რაც ხდება არჩევნების დღეს, არის საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ხომ არ ხდება დარღვევები? Რა სახის დარღვევები არის? სადმე ძალადობა ხომ არ არის? ეს უნდა იცოდეს საზოგადოებამ. აი ამ დროს, იმ დღეს წყვეტენ აი ამ ვალდებულებას. და შემდგომ არჩევნების დღის შემდგომაც ეს პრინციპი აღარ იმოქმედებს, ეს ვალდებულება არ იმოქმედებს. ეს დაახლოებით რა არის, იცით რომ ჩვენ კარგ დეტექტივს გვაყურებინონ ტელევიზიით და აი კვანძი როცა უნდა გაიხსნას და გაირკვეს ვინ არის მტყვანი, ვინ მართალი, ვინ არის დამნაშავე და ვინ არის ის, ვისაც ეძებდნენ ამდენი ხანი, ამ დროს გაგვითიშონ ტელევიზია და გითხრან ამის მერე აღარ გაყურებინებ. ანუ ჩვენ არ გვეცოდინება ალტერნატიული წყაროებიდან. აქაც იგივეზე მივდივართ. აი ესე გვინდა და იმიტომ. დიახ. ხო, ამას არანაირი ლოგიკური გამართლება პრინციპში არ აქვს. ერთი ლოგიკური გამართლება. ლოგიკური გამართლება არის ასეთი. თუ ეს ხელისუფლება გეგმავს არჩევნების დღეს და არჩევნების შემდგომ ისეთივე მოქმედებას, როგორც ის მოქმედებდა წინა არჩევნების განმავლობაში და შესაძლებელია უფრო მეტი და უფრო მაღალი ხარისხის სიყალბეების ჩადენასაც, მაშინ იგი აი ამ აგრძალვით ცდილობს შეზღუდოს ამის თაობაზე ინფორმაციის გავრცელება საზოგადოებაში, რათა ამან არ გამოიწვიოს მასობრივი ხელვარება. Ანუ წინასწარ პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხელისუფლება წინასწარ დღეს 27 ივნისს აცხადებს, რომ მევაპირებ გავაყალბო არჩევნები. სხვაგვარ ლოგიკურ ახსნას მე ვერ ვნახულობ, რატომ არ უნდა ქონდეს სხვადასხვა წყაროებიდან ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა არჩევნების შედეგების შეჯამების თაობაზე საზოგადოებას. და რატომ უნდა იღებდეს ის ამ ინფორმაციას მხოლოდ ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი მაუწყებლებისაგან? ხო არ გამოიწვია. ეს მეორე. კიდევ ერთი პრობლემა არის. ზანე სერიოზული. ახლა საბედნიეროდ, როგორც ჩანს, ხელისუფლება დათანხმებულა იმ ამ ერთ ნორმიდან ბოლო წინადადების ამოღება, სადაც ეწერა, რომ ეს ვალდებულება არ გავრცელდება იმ შემთხვევებში, თუ კი ამ საკაბელო ქსელს არ აქვს ტექნიკური შესაძლებლობა, ანდა თუ კი მას არ აქვს თავისუფალი არხი. თუმცა ეს როდეს რომ დარჩენილი იყო, მე გეტყვით იმას, რომ იმ დროისთვის როდესაც ვალდებულება უნდა მოქმედებულიყო, არც ერთ საკაბელოს აღარ ექნებოდა არც ერთი თავისუფალი არხი. იმიტომ რომ ისეთი არხებით, რომელიც არავის არ აინტერესებს, რომელიც მსოფლიოში არის უამრავი, რომელიც ვრცელდება ყოველგვარი კოდირების გარეშე, ანუ თავისუფლად ფულის გადახდის გარეშე შეგიძლიათ მიიღოთ, ასეთი არხებით გაავსებ და ყველაფერს დაიტყო და აღარ მოქვს თავისუფალი არხი და ვერ ჩავ. კი ბატონო, თავისუფალი ეს ამოიღეს. მაგრამ სანქციები. სანქციები მაინტერესებს. აი ეს არის ძალიან. აი მოგწერეთ, თქვენ ხართ საკაბელო ოპერატორი, მე მოგწერეთ და თქვენ მითხარით უარი. დიახ. მაინც. ან ნუ რაღაცნაირად გააჯანჯლეთ ეს პროცესი, თუ ხალმოდი, ზეგმოდი, როგორ ხდება. და რა მოხდება ამ შემთხვევაში?
კანონ პროექტის პირველ ნაწილში პირველ ვარიანტში არ ეწერა არანაირი სანქცია. ეხლა დღის ბოლოსკენ რაღაცები იცვლებოდა, თუ შემოვიდა ეს ესე ყველაზე მნიშვნელოვანია შეიძლება. ხო ალბათ. მე რაც ვიცი, ვიცი ის რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და კომიტეტი, იურიდიული კომიტეტი შეთანხმდნენ იმაზე, რომ არასამთავრობოები წარადგენენ წინადადებას თავის პროექტს ამ სანქციების თაობაზე და შემდგომ იურიდიული კომიტეტი იმსჯელებს. რა ტიპის სანქციები უნდა ბატონო ახლა? ხოდი თქვა ზოგადად თქვა ადმინისტრაციული კოდექსი ითვალისწინებს რაღაც გარკვეულ ჯარიმას. ხო 500 ლარი, 5000 ლარი ასე შემდეგ. ხა და აქ ეს არ იმუშავებს. და თუ საუბარი არის იმაზე რომ ვიღაც აპირებს არჩევნების გაყალბებას და ამაში ჭირდება საკაბელოების დახმარება, ჯარიმასაც 500 ლარსაც გადაიხდის. დასაკვირველი. 500-ს გადაიხდის. დასაკვირველი. ერთადერთი ვარიანტი არის რომ თქვა შემოიტანონ ტრანზიტის შეჩერება. დიახ, ტრანზიტის უფლების შეჩერება უბრალოდ. ამიტომ ეს არის გამოსავალი. ამიტომ ლოგიკური სქემა იქნებოდა აქ ასეთი. ლოგიკური და ქმედითი სქემა იქნებოდა ასეთი. ხო, ეს კანონი ამბობს ასეთ რამეს. ეს ნორმა, რომელიც პროექტიც არსებობს, რომ არჩევნების დანიშვნის მომენტიდან წარმოიშვება ეს ვალდებულება, ჩართვისა. აქ შესაძლებელია გამოიყოს თქვა სამდღიანი პერიოდი, რომ სამი დღის განმავლობაში ყველა, ვინც მოითხოვს ამას, მაგალითად აი მეცხრე არხი, თუნდაც, მაესტრო, თუნდაც. თუ მოითხოვენ ამას, სამი დღის განმავლობაში ისინი უნდა ჩართონ. თუ სამი დღის განმავლობაში არ ჩაირთო, მაშინ მარეგულირებელმა კომისიამ საკუთარი ინიციატივით ან მაუწყებლის განცხადების საფუძველზე არ ჩაგდეს და თქვენ მიმართავთ მარეგულირებელ კომისიას, რომ არ შეასრულა ეს ვალდებულება. მარეგულირებელმა კომისიამ უნდა გააფრთხილოს საკაბელო ქსელის მფლობელი, რომ იგი ვალდებულია შეასრულოს აი ეს კანონით დადგენილი ეს ნორმა. და თუ მან სამი დღის ვადაში თქვათ ისევ არ შეასრულა, არ აღმოფხვრა ეს დარღვევა, მაშინ მას უნდა შეუჩერდეს ავტორიზაცია. ანუ მას უნდა აეკრძალოს მაუწყებლობა თქვათ ერთი წლის განმავლობაში. ასეთ შემთხვევაში იმ საკაბელო ქსელის მფლობელი კარგად დაფიქრდება. ერთი წელიწადი ბასო მაუწყებლობის უფლება არ ექნება, ის ხომ სერიოზულ შემოსავალს დაკარგავს. სწორედ. ამიტომ თქვათ ასეთია. მაგრამ ესეც არ არის საკმარისი. იმიტომ რომ შესაძლებელია მარეგულირებელმა კომისიამ არ შეასრულოს თავისი ვალდებულება და არ დააკმაყოფილოს განცხადება, არ მისცეს გაფრთხილება შემდგომ არ შეუჩეროს ავტორიზაცია. ასეთ შემთხვევაში უნდა შეიძლებოდეს მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილების ან გადაწყვეტილების მიუღებლობის გასაჩივრება სასამართლოს. ისე დროში გაიწელება ბატონო. აი აქაც უნდა დადგინდეს ისეთივე წესი, როგორიც არის საარჩევნო დავების განხილვისთვის. ანუ პირველი ინსტანციის სასამართლომ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ორი დღის განმავლობაში, რომელიც შეიძლება ასევე ორი დღის განმავლობაში გასაჩივრდეს სააპელაციო სასამართლოში და მანაც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ორი დღის განმავლობაში. ანუ თქვა ერთი კვირა რო წაიღოს. თუ ასეთი მკაცრი რეგლამენტაცია არ გაკეთდა, თუ არ იქნა შემოღებული ქმედითი სანქციები, მაშინ მინდა გითხრათ, რომ ის ნორმა, რომლის მიღებასაც აპირებენ, შეიძლება იქცეს მკვდრაჩობილ ნორმად და მან შეიძლება ვერანაირი სიკეთე ვერ მოუტანოს საზოგადოებას და ისევ ამყოფოს საზოგადოება, ასე ვთქვათ, იმ სიბნელეში, როდესაც მას საშუალება არ აქვს ალტერნატიული წყაროებიდან ინფორმაციის მიღების. ანუ რეალურად ჩვენ ახლა შეიძლება ითქვას, რომ მაინც დგავართ საშიშროების წინაშე, რომ ამ ნორმამ უბრალოდ არ იმუშაოს, ან ის შედეგი არ მოიტანოს, რაზეც არის გათვლილი. ხო, აქ ახლა მოდით ესე ვთქვათ, სრული გარანტია იმ შემთხვევაშიც კი არ არსებობს, თუ კი ეს ყველაფერი გაკეთდა, რაზეც ახლა საუბრობთ ჩვენ. იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს სამწუხაროდ გარანტია იმისა, რომ სასამართლო მიიღებს კანონიერ გადაწყვეტილებას. ჩვენ შეერა წლების განმავლობაში გვინახავს სასამართლოს უსამართლო გადაწყვეტილებები და განსაკუთრებით ეს გახშირდა ბოლო პერიოდში. აი წინა ბლოკში თქვენ საუბარი ქონდათ თემაზე, ამ თემას მეც საკმაოდ კარგად ვიცნობ და იქაც ხომ ასეთი შემთხვევა გვაქვს, ასე ვთქვათ, ჟიან მას, ვინც არ უნდა დაისაჯოს. ის რომ კანონის ნორმა უსამართლოა, ეს ერთი პრობლემაა. მაგრამ ამ უსამართლო ნორმასაც კი არ ღვევენ. იმ შემთხვევაში, როდესაც სასამართლო გადაწყვეტილება უნდა მიიღოს უტყუარი მტკიცებულებების საფუძველზე, სასამართლო გადაწყვეტილებას იღებს კონტროლის პალატის ვარაუდების საფუძველზე. ეს ყველაფერი უკვე სამართალში აღარ ჩდება. ამიტომ არ გვაქვს ის გარანტია, რომ სასამართლო სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. მაგრამ ჩვენ მაინც უნდა ვეცადოთ, რომ
ისეთი ნორმები შექმნათ, რომელიც ფაქტიურად გამოუვალ მდგომარეობაში ჩააყენებს გინდა მარეგულირებელ კომისიას, გინდა სასამართლოს, როცა მას სხვა გზა არ ექნებათ გარდა იმისა, რომ თეთრზე თქვან შავიაო. Ანუ ოდანავ მონაცრის ფროს თქმის საშუალებაც რომ არ მიეცეთ, მაინც და მაინც თეთრზე უნდა ითქვას შავი. აი ამ მდგომარეო ეს კანონი ასეთნაირად უნდა დაიწეროს სამწუხაროდ, ეს ხდება აუცილებელი მაშინ, როდესაც არ გვაქვს გარანტია მიუკერძოებელი გადაწყვეტილებების მიღების. Რავი, სადოც ნახო, სულ ორი დღე დარჩა მასკერის პრინციპის მიღებამდე და სადოც თუ გამოვა ეს კანონის ეს გადაკეთება, თუმცა მე ეჭვმოთ რომ უმრავლესობა ერთი რა დადებას ვიკეთებ. მე ყოველთვის ერთი რა მაფიქრებს. Ну თუ ამ ხელისუფლებაში აღარ მოიძებნება ესეთი ანალიტიკური აზროვნების და აზროვნების მქონე გონიერი ადამიანები. ასეთი მოქმედება, რასაც ხელისუფლება დღეს ჩადის. Და ვთქვათ, თუნდაც ის რომ აი ესე შეზღუდულად აპირებენ ამ მასკერის პრინციპის შემოღებას. ხომ უფრო მეტად წისქვილს ასხამს ხელისუფლების მოწინააღმდეგეთა წისქვილზე, ვიდრე ხელისუფლების წისქვილს. აკ რაღაც მოკლე ვადიან გათვლაზე. ხომ მაგრამ ეს 4 თვე რაც არჩევნებამდე გვაქვს, არც ისეთი მოკლე პერიოდია. და ამაზეც ხომ უნდა დაფიქრდნენ. აი მართლა არ მისმის, იცით, ესეთი არაგონიბრული მოქმედება. დაფიქრდნენ. ჩვენ ხელს არ შევშლით. იმ მადლობა, თქვა ყველაზე იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის მესამე ნაწილში მიმდინარე მოვლენებზე პოლიტოლოგი რამაზ საყვარელიძე. რეკლამის შემდეგ. განაგზობთ არსებული პოლიტიკური ვითარების შეფასებას მადრიდის სტუმარია პოლიტოლოგი რამა საყვარელიძე ბატონ რამა საღამოშიდობის და მოგესალმებით. იქიდან მინდა დავიწყოს სადაც ბატონ ვახტანგთან დავასრულოთ. მოსწორებით ბატონ ვახტანგმა ასე დაასრულა რომ მას ეჩვენება რომ ხელისუფლებას აღარ დარჩა არავინ ანალიტიკური გონიერი ადამიანი, ანალიტიკური გონების მქონე ადამიანი, რომელიც მიხვდება რომ თავიანთი ბოლო ქმედებებით ისინი თავის საწინააღმდეგოდ მოქმედებენ. მართლა ესე ჩანს უკვე რომ ხელისუფლება თავის ჭამაზე გადავიდა. Ну, раз ямаду ядавида, эса, ჯერ კეთილი იყო შენ ფეხი. Да, а მეორე ხელისუფლება გუშინ იყო სწორედ ესერში გაგოსთან ერთად ვიყავით სხვა ესერში ასოციანთან. Да, ეგ ლაპარაკში წავედით ამ მემართულებით რომ ეს ხელისუფლება 8 წელიწადი ვიცნობთ უკვე მას, 8 წელიწადი მისი ხასიათი ჩვენ წინ იშლება და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამ 8 წელში იყო 2008. ეს არის ხელისუფლება, რომელმაც ომი დაიწყო რუსეთთან. თქვენ ამასაც ბატონო. არა, ნუ დაიწყო, არ დაი ფაქტია რომ ჩაება, ხო? ამ დეტალზე არ მომხოლებ ყურადღებას, უბრალოდ არ მინდა ამაზე დრო დავკარგოთ, თორე თუ თემა, ეს თემა დადგება, უფრო რთულ რამეებსაც იწვის კაცს. და ანუ წავიდა მსოფლიო მასშტაბის ავანტურას, რომელშიდაც ლამის მართლა მთელი იმ დროინდელი მოთამაშეები იყვნენ ჩართული. ისე რომ ამ ხელისუფლებისთვის ავანტურული მოქმედება პოლიტიკაში, იქ სადაც მას ნაკლები მოტივი ჰქონდა 2008-ში, დღეს მას გაცილებით დიდი მოტივი აქვს. ანუ კრიზისულ ვითარებაში ის ცდილობს რაღაც ავანტურული გზით გამოძვრის მდგომარეობიდან. მისთვის უცხო არ არის ავანტურული გზა. Да, амитом хшират ეს ავანტურული გზა ტოვებს შეცდომის შტაბის ტილებას, ისე როგორც 2008 წლის ომი. ბევრი ეძახის, რომ აი სესულელი მოვიდათ. არ ვიცი მოვიდათ თუ არა სესულელი. ანუ რა გეგმა იყო იმის უკან, რა მოტივი იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანალოგიურად დღევანდელ დღეს. წასვლით წამსვლელი არის უამრავ რამეზე, რომლის მხოლოდ მცირე ნაწილი ვნახეთ ჯერ. რუსები როეთქვენ ეცრი ტოჩკი, მაგრამ არ არის გამურიცხული რომ რაღაც უფრო რთული გეგმები ქონდეთ, უბრალოდ გაბედული გზით მიდიოდნენ, შემთხვევით რომ ის შეცდომას უშვებს და ამ დროს ამის უკან ნუ დაუშვათ იყოს დაშინება. Ну ნახეს რომ დაშინება შეიძლება ნაკლებ ეფექტურია. მეორე მხრივ იყოს გაბრაზება.
Ano miqvanna da es ara ertkhil tkves tviton politikosebma miqvanna mati ikamde ro motmenebis pela ibsus da gamoides khalkhi kuchashshi. Esit uke mattvis mongebiania. An miqvanna im konfliktamde romelmats sheileba miigos upro didi mashtabebi. Pikrobt ro samokhalako omis tsinashis ar daikheben ukan. Ara dakhvet ukan ar daikheben. Da ukan dakhveba da esati მორიდებული სულები გამორიცხულია თუ დასავლეთი დარჩა ისეთივე უტყვი როგორიც ჯერჯერობით არის. აი მთელ ამ პროცესებში ჩვენ 26 მაისზე ვქონდა ბასზე განაწყენება რომ ფაქტიურად ბასის ფრაზამ მწვანე შუქია უნდა იმას რაც 26 მაისს მოხდა. Dres igive Qodishis khalaqs press konferensia bas, ramelitas me moqsus press konferensia mas akamde esi press konferensia ar koni. Kho, mez forma gamikvinda. Konda, magram press konferensia jer ar chautarebi. Anu situatsia sadats is ghia ikneba ketkhobistvis. Kho da zalyan zaintereso faktia tavistavat. Nakhot ras izams, magram faktia rom Clinton chamoslis mere საქართველოს პოლიტიკური სიტუაცია გაცილებით უფრო დამძიმდა. ანუ ხელისუფლებამ გაცილებით უფრო ადვილად დაიწყო რღვევა იმ სტანდარტებისა, რასაც დემოკრატიული არჩევნები. კლინტონიშვილიძე რა აღარ მომისმენია ხა, ხო? ყველა თავისი შეფასება და საერთოდ ესეთი ვიზიტები, ესეთი შეთქმულების თეორიის სცენარით მიდის როგორც ყოველთვის. თუმცა თქვენ ხა თვლით რომ მაინც კლინტონი არ იყო საკმარისად მკაცრი, საკმარისად თავის პოზიცია საკმარისად კაფიოდ არ გამოუთქვამს. მე საერთოდ მგონია რომ დასავლეთი ჯერჯერობით ხო ხანდელი ბასი მეც მაინტერესებს ალბათ ამ პოზიციაში რაღაც კორექტივები შეტანა ყოველთვის მოგვიწევს დასავლეთის შეფასებაში. და თუ ყველაფერი ისე ისე დარჩა და ბასმა სადა გავლა. Ну, ალბათ ესეც რაღაც დასკვნის საფუძველს უფრო მყარ საფუძველს შექმნის. მე საერთოდ მგონია რომ დასავლეთმა ჩვენ ზოგადად იცის ხელისუფლების ხასიათი არანაკლებ ყოველ შემთხვევაში და ჩვენზე უფრო ეშინია იმის რას გააკეთებს ხელისუფლება რადგან მათთვის ჯერ ერთი სტაბილობაა მნიშვნელოვანი და ხედავენ რომ ხელისუფლებას დესტაბილიზაციისკენ მიყავს პროცესი. თუმცა რაში ჭირდება პარტნიორი, რომელიც ნებისმიერ დროს შეიძლება წავიდეს ისეთ ავანტურაზე, რაც თქვენ და 2000 პარტნიორზეც არ არის ლაპარაკი, რეგიონი აინტერესებს და რო გადადგას რაიმე უხეში ნაბიჯი, შეიძლება რეგიონში შეიქმნას ის სიტუაცია, რომელიც მერე მისთვის იქნება რთული. ერთი დესტაბილიზაცია, მეორე ირანი. დღეს სააკაშვილმა თურქეთში ყოფნისას განაცხადა, რომ რუსეთთან პრობლემა უფრო მალე მოწესრიგდება, ვიდრე ეს ვინმეს გონია. ხო არ არის ეს გარკვეულწილად თუნდაც ეს თქვა ავანსი ახლა რუსეთისკენ, ზუსტად იმიტომ რომ მას თქვა თუ დასავლეთის შეცვლის თავის პოზიციას თქვა სააკაშვილის მიმართ და გახდება მკაცრი. არის თუ არა შანსი რომ სააკაშვილმა შეცვალოს თავის პოზიცია დასავლეთის მიმართ და გადაერთოს ჩრდილოეთით? ჩრდილოეთით მე მგონი მისთვის გადართვა ძნელი იქნება. იმ მთელი წინა ისტორიის გამო და იცის რომ მაინც ეს მკვდარი მიმართულება მაინც მგონია რომ ჩუპიარ ფრაზა არის გაკეთებული დასავლეთის მსმენელისათვის რომელიც ყოველთვის ითხოვს ევროპული პოლიტიკური წრეები რომ შეიჭირიმე რუსეთზე გახსოვს ლემან სარკოზი აგერ ტრიბუნიდან თქვა რომ მოხსენთ ეს რიტორიკა გადადის მშვიდობიან რიტორიკაზე აი ამ ის მაგალითს აკეთებს აი ამ ფრაგმენტში ეს არაფერს გრძელვადიანს არ ნიშნავს ასევე რახამ დაინახა რომ ბიზენავიანიშვილის რუსეთთან მიკერებით ივანიშვილმა რეიტინგი არ დაკარგა, მიხვდა რომ რუსეთი არ არის რუსეთთან კარგი ურთიერთობა ქართველებისთვის პლუსია და არა მინუსი. ისე რომ ამ ჩვენ საზოგადოებასაც ეს შესთავაზა და ამ ორივე საზოგადოებაზე ათამაშებს ახლა ამ ფორმულას, მაგრამ მე რამდენად ათამაშებს. შინამორენებზე მინდა კითხოთ მასკერისთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი ერი აზრი წარმოიშვა ხა მე და ბატონი ვახტანგი საუბრობდი და ნუ პრაქტიკულად იმას ვკნამდე მივედით რომ თითქმის არაფრის მომცემ
ცვლილებას ახორციელებენ კანონმდებლობაში. ანუ პრაქტიკულად ეს ისე სახის შენარჩუნება იქნება, თუ პირიქით პიარი იქნება, რომ გამოაცხადებენ ერთი სხვრივ, რომ აი, ჰონდოდათ მასკერი მივიღეთ, მეორე სხვრივ შიგნით ჩამალულია, ასე ვთქვათ, რაღაც მექანიზმები, რომლებიც რეალურად მასკერის არ მისცემს ქართულ მედიას. Ну, არ ვიცი დეტალები ვახსან თვერშევეჯიბრები ნამდვილად, მაგრამ თავისთავად ის, რომ ორთვიანი მასკერი კეთდება თან ეს ორი თვე არის ოქტომბერი, აგვისტო და სექტემბერი. აგვისტოში ხალხი წყალში ჭუმბალავს, ხო, ტელევიზორს არ უყურებს. მეტნაკლებად. ისა საშუალება აქვს. ხო, და საერთოდ რიგი ნაწილი მოქალაქებისა საქართველოში არ იქნება. ესე რომ აგვისტო უკვე სეზონია ამ მხრივ. სექტემბერი უკვე ერთი თვე არის. ერთი თვით ადრე და ორი თვით ადრე ძირითადად მოქალაქეებს თავის გადაწყვეტილება მიღებული აქვს. ისე რომ რომც მთელი სისრულით იყოს ეს ეშმაკობების გარეშე და იმ დღიანად, როცა სანამ აი რასაც ახლა ითხოვენ, რომ გადაწყვეტილების მიღებამდე იყოს მასკერი და არა ბარათის ჩაგდებამდე, მაინც ეს პრაქტიკულად უშედეგო რამ არის. ესე რომ მაინც თავის მოტყუება. ძალიან მომწონს ეს შენგეხებას მოღვაწეობა იმ ხრივ, რომ მათ მოახერხეს ეპოვნათ ის ტონი, ის ინტონაცია, რომელიც საშუალებას იძლევა ხელისუფლებასთან თანამუშაობისას და ასე შემდეგ, მაგრამ და ალბათ ეგრეც იქნება, კმაყოფილება არ უნდა ჩაეთვალოს ხელისუფლებას ეს მისცემა. ეს არის მხოლოდ იმ დონის გადმოგდება წიწილისა, რომელიც არაფერს არ ცვლის მოსახლეობის ინფორმაციის თვალსაზრისით. მათი პოლიტიკური მომზადება არჩევნებისთვის აი ამ ვარიანტით მასკერისა არ მოხდება. ისე რომ დავუნდით შიდა ამბებს, ბატონო, ეს რაც ხდება ბოლო ორი თვის განმავლობაში, თემა ტყეპამ მხედველობაში, ან თავიდან თითქოს არ იყო ესე. ჩადიოდა ქართული ოცნების წარმომადგენლები რაღაც რეგიონში, ხდებოდა ადამიანებს, იყო საუბარი, ხო ზოგს მოწონს, ზოგს არ მოწონს, ეს ჩვეულებრივი ამბავია. თუმცა ბოლო დროს წავიდა, ჯერ ზუგდიდში უსტვენდნენ, რაღაც შეძახილები იყო, შემდეგ ეს ნელა განვითარდა და ბოლოს, ნუ მერეთში მივიღეთ, ისაც მივიღეთ გუშინ, ქალი მოხდა საავადმყოფოში, ბოლო-ბოლო მაგი დასრულდა ეს ყველაფერი და ოთხი კაცი არის დაკავებული. მოდი ბოლოს ნუ ვიტყვით ამ ეტაპს. ამ ეტაპს. იმიტომ რომ წინ კიდე ეტაპები გვაქვს. ეს არის თქვენ ბზანით ეს უფიალო შეიძლება აგრესოს. თინასაც ვეკითხებოდი ამაზე. კი, ბიზნეიონიშვილი კოალიციის წევრები აცხადებენ, რომ მათ უნდა ჩვიდობიანად არჩევნებზე მისვლა ქუჩაში გამოსვლა არ უნდათ, მაგრამ ქართველების თვითონ რეაქციიდან გამომდინარე საქართველოს მოსახლეობა არ არის მიჩეული დიდი ხნის მოთმინებას, როგორც წესი ჩვენ სპონტანურად მოქმედებთ. რამდენად არის შანსი, რომ ეს უცებ გადაიმართოს სრულად უმართავ პროექტს? ისედაც დაანძნელია, ქალს ხელს შეახებენ, შენს გვერდით ყოფ და გაჩერდე და დაელოდო არჩევნებს, როგორია რეაქცია. მაგრამ მან ჩდება დაიჭერეს, ხო, 4 ადამიანი. რატო 4? ინიციატორი ვინ იყო? ვინ დაიწყო? საქმე ხო არ გარჩეულა. აიღეს სიმეტრიულად. ანალოგიურად, როგორც კი მოხდება ასეთ შეტაკება, არ არის გამორიცხული, რომ უფრო მეტი დაიჭირო ოპოზიციიდან, ვიდრე ეს რაც უფრო განვითარდება ეს პროცესები, იქ მტყუან მართალის გარკვევა ძნელი იქნება და მღვრიე წყალში მერე ეს რეპრესიული მანქანის ამუშავება უფრო ადვილია. თავისთავად ეს სტრატეგია გამიზნული იმისკენ, რომ გინდა თუ არა ვინმე უნდა დავიჭირო, ისევე როგორც ბანკების, ისევე როგორც თეფშების დაპატიმრება, ხო? ჩემი მეგობარი ხუმრობდა, გაიზარდა ქართულ პატიმართა რიცხვი 60000 თეფშით, ხო? და ამ ფონზე თვითონ ეს სტრატეგია არის შესაფასებელი. რისკენ მიდის ეს სტრატეგია? მიდის თუ არა ეს ყველა, მაგის კითხვა მინდა, მიდის თუ არა ეს ყველაფერი იმისკენ, რომ არჩევნები არ შედგეს. არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ ხელისუფლება ცდილობს ყველა ღონეს მიმართოს იმისთვის, რომ არჩევნებამდე პროცესი არ მივიდეს. არჩევნებამდე თუ პროცესი არ მივიდა, ის ძალიან რისკავს. მე ხა ხაზგასმით ვამბობ ფრაზებს, აი მისოდრო და უშო დაფიქრდეს ზოგიერთ.
Tu arçanevamda prosesi armevida, ez da grubilin muhte şeyleva marsla gamoides kuçaşı, da muhte siz rats arabet çıxteba, rats da tajikeçi muhte ikamda gafsot daim sıra qola peri. Avides kautur, ise dilleri prosesi bir umlis gaçereba mere uge raime zonder brigade biçe uzdurabili ikneba. Ise ro, kargat arari memgoni gazre buli xalisuflebis xridan, İş rari matris mumgebiyan. Tut arşiv müşid amarız kabir şeyim tuhoşit. İş adamı yani bir onla bistik. Ay am prosesse bir şey bunat zili obin. Muşte kari bir şey tundat. Bir madgan sakma ot tidi sarjeli elude bir ogurs be uchte bir. Tut isasam ot samat leyan gada tut kazim esul. Ay iş adamı yani bir sor de bodde sem de ne. Asa şimdi ki zara risek la işte imar te bir sakme. Onu rahat tasaz zit. Peuriyam osu. Ay dasa kargi ara peri ara. Tu arçene bamda miulen. Tağe ben dayiç eren. Tu arçene bamda miulen. Omida iç kaba. Bu tağe ben an muige ben ekmeri ara ben. Tu es prosesi bir kaos şigalavi, anu halkı tu gamovida uke ik izdala arsetxelisupleba sara kim xela dala rom kuçaşit alvatam usulü halkı gaçer. Tağibs qola. Oğun txo damırtsxeba qola da qola per. Amerikul mamxarema albat dro gatsombiyeros ro aseti kvaqana mere uke isem nulidan mshenoblobaze ikneba laparaki da amisken miqaps khelisuflebas protsesi tsatsakat khelisuflebas miqaps protsesi am destabilizatsiis ke sheizleba ikho absolutulat imetoro khazgasmit ambobs kidets da aketseps kidets dges opozitsia imas ro is ar shedis aranair konfrontatsiashi სიტყვა ერ კონფრონტაციაში და თქვი არ შედის. ანუ გაცილებით მორიდებული და ზომიერია ლექსიკა ოპოზიციისა, ვიდრე ხელისუფლებისა ოპოზიციის მიმართ. ასე რომ პროცესი განწყობებისკენ მაინც ხელისუფლებას მიიღავს. შეიძლება ეს იყოს შანტაჟის ერთ-ერთი ვარიანტი. რომ რაღაცები მოიდა და რა ტიპის შანტაჟის. Tüm zannet ro, kardeşim çoğuşuydu, kedulutan arayan mekane buldum. Ara, mi ar mıydı konuşuyorsun? Ara, arayız, model beton bir dakika konuşuyorum. Senare biz kan kılın, no, arayız. Arçevini bir şey de gibi söylüyorsun, nesler mi tuvalı yapıyorsun? Mert, ben de güparo, spoyla magizgan. Da, iz, tüge vekhan duvalı, samit ro, şeyle ba, xeli suple ba, amto, situasiye, simistüs ro, sabacı ro, meti kondes, Anu muhtes molaparakeba xelisupleba da sada opozitsia shoris rom tuki opozitsia gaimarjobs ragatsaebze ai am samartlian sasamartlos khazit ragatsaebze itkvas uari khshirat ari laparaki ekhlot saubari iqo magadze ro kho unda daisajos qvela qvela ar sheileba daisajos artsert kveqanashi ar dasjila qvela სკაცობრივი ბესტინაში უპრეცედენტო დანაშაული ჰქონდა გიტლერი გერმანე. ხო, ხაზერა ყველა ვერმახტის ყველა ჯარისკაც ვერ დასჯიბენ, ხო, ესე წარმოუდგენია. ამიტომ გადაწყვეტილება მერე მიიღება იმაზე, სად უნდა შეჩერდეს ეს სასჯელი და როგორც წესი, თუ კი ძალიან დიდი რაოდენობა არის ხალხისა ჩაბმული ამაში, მერე უკან დახევა უწევს. ასევე Amerikam riti şeyaçera krizisi 37 წელს რო პრაქტიკულად ამ ყველა უნდა დაჯილიყო არალეგალურ ბიზნესში ჩამოვლეყო მთელი ამერიკა ან უნდა რაღაც პირობაზე შეთანხმებულიყვნენ ნუ ითქვა რომ დღევანდლამდე რა თქვენ შეგერგოთ და ამა დავიწყოთ თავიდან ამან გადაარჩინა ამერიკა ისე რომ აზრიანი კომპრომისი გადაარჩენის გზა არის თუკი უკომპრომისობა იქნება შეიძლება ამან დაღუპამდე მიიყვანოს ქვეყანა შეიძლება აი ამ კომპრომისისთვის ბრძოლისთვის მწავდება სიტუაცია ძალიან კარგი თუკი კომპრომისი გამოინახება და მაინც წარმოხდება და კომპრომისი ყოველთვის ვაჭრობის ელემენტს ატარებს არა და რაც უფრო ძვირად დავაფასებ ჩემ კომპრომისს უფრო მეტს მოვიგებ და გამორიცხული არ არის რომ აი ამ უფრო მეტის მოგებისთვის მწავდება სიტუაცია რომ საბოლოო ჯამში გადასარჩენი რაც მათ მიაჩნიათ რომ სურთ რომ გადარჩეს ის გადაარჩინოს თუმცა მე შეიძლება კვლავ დაიწყოს რაღაც პროცესები როდესაც ადამიანები უკმაყოფილოები იქნებიან იმით რომ საკმარისად არ დაისაჯა საკმარისი რაოდენობით ადამიანები ან ძალიან ზევით გადაიჭრა დასაჯილთა კი რა თქმა უნდა მაგრამ ნუ დაგვავიწყდება რომ საქართველო საკმაოდ
ესეთი ქვეყანაა, რომელსაც ძალიან დიდი აგრესია იყო შევარდნაძეს მიმართ რევოლუციის წინ. მოხდა თუ არა რევოლუცია და უკვე გადაწყდა, რომ ეს აღარ არის ხელისუფალი, არის სხვა, ის აგრესია ჩაქრა და საერთოდ კეთილგანწყობა არ გაჩნდა, მაგრამ საერთოდ აღარ დაინტერესდა უკვე შევარდნაძე ბედმა. ისე რომ დღევანდელი განწყობილებით ნუ ვიმსჯელებთ, რა განწყობილება ექნება ხალხს მასში. მომავალში, მაგრამ მთელი რიგი მიზეზების სახელმწიფოებრიობის გამო, რა თქმა უნდა, საჯელის პრინციპი უნდა შემოვიდეს, სამართლიანი საჯელის პრინციპი. ოღონდ რა ზომამდე იქნება ეგ საჯელი, ეგ სახაზავის რა სიმაღლემდე, აი ამაზე შეიძლება მიდის ძალიან დიდი მუშაობა და შეიძლება აი ამ მუშაობის ელემენტებს ვაკვირდებით ეხლა სიტუაციის გამწვავებაში. თუმცა რა თქმა უნდა გამორიცხული არ არის, რომ ეს გამწვავება გადავიდეს საზღვრებს იქით და საერთოდ თუ სხვა მიმართულება მიიღოს. იმედია ასე არ მოხდება. დიდი მადლობა რამაზ აყვარელიძე იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის ბოლოს შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან სკაიპზე მისამართებზე, რომლებსაც ამწუთებში ეკრანზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე მეცხრეზე. ნახვამდის.